კობულეთში სოფელ ციხისძირის მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას შიდა სასოფლო გზების და წყლის მიწოდების პრობლემების მოგვარებას მთხოვს. ადგილობრივების თქმით, სოფელს წყალი რამდენიმე დღის განმავლობაში არ მიეწოდება, დაზიანებულია შიდა სასოფლო გზები, რომელიც სასრაფო შეკეთებას საჭიროებს. ცუდი გზების გამო სოფელს სასრაფო დახმარებას ვერ ემსახურება. ციხისძირის მოსახლეობასთან დღეს ქართული ოცნების წევრები მივიდნენ და ადგილობრივების პრობლემებს გაესმნენ. ანზორ თხილაიშვილის განცხადებით, იგი სოფლის პრობლემის შესახებ ოთხშაბათს წერილობით მიმართავს კობულეთის გამგებლის მოადგილეს, ხოლო რეზოხარაზის განცხადებით მუნიციპალიტეტის სოფლის პრობლემების შესახებ ინფორმაციას ფლობს და მიმდინარე წლის ბიუჯეტში თანხები უკვე გამოყოფილია. ამოუვალი მდგომარეობა არის, რომ გზა სკდება, უნდა გამაგრება, საგზაო არ ფუნქციონირებს. 40 მილიონი აქვს გამოყოფილი სოფლის ხარდაჭერის პროგრამა დაერქვა ამას. 40 მილიონი და 150 მილიონს გითხარით, მე იხდიან ყოველწლიურად, რომ ტელეფონს მოგისმინონ. მობრძანებული იყო ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, ქობულეთის რაიკომის გამგებელი და მთლიანი შემადგენლობა და თქვენ ამ გზებს დავაგებთ, ამ გზაზე გასამოვიყვანთ, ეს იქნება დაახლოებით რაღაცა 6 თვის განმავლობაში, 6 თვე გია 2 წელი გავიდა მას მე, არც გზარი, არც წყალია ნორმალურად, არც გაზია. ყველა ის საკითხი, რომელიც თქვენს წინაშე დაისხა სხვადასხვა მხრიდან, ეს ყველაფერი 2012 წლის ბიუჯეტით დაგეგმილი არის და მოკლე დროში განხორციელდება.